ჰაიტიზე ქარიშხლების სეზონი ახლოვდება. ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედროები მიწისძვრის შემდეგ უსახლკაროდ დარჩენილი მოსახლეობისთვის კარვებს ამზადებენ. ძლიერმა ქარმა შესაძლოა კუნძულზე წყალდიდობა გამოიწვიოს. ქვეყანაში კი დაახლოებით 1,300,000 ადამიანი კარვების ქალაქში ცხოვრობს. აქედან 900,000-მდე ჰაიტელის კარავი ქვეყნის დედაქალაქში პორტ-ო-პრენსში დგას. ამერიკის შეერთებული შტატების ინჟინრები ცდილობენ კარვების დასახლებებში წყალდიდობის საფრთხე შეამცირონ. სამხედროები დამცავ ჯებირებსა და სადრენაჟო სისტემას აშენებენ. ამერიკის შეერთებული შტატების პროგრამა კი უმუშევარ ჰაიტელებს კარვების ქალაქში ნაგვის გასუფთავებისთვის ხელთასუხდის. Tapas verts if I looked around and so you see a lot of material we can build these latrines but what ჩვენ შეგვიძლია მოსახლეობისთვის უბრალოდ ავაშენოთ ეს ნაგებობები თუმცა ვთვლი რომ უკეთესია თუ კი ჩვენ ადგილობრივებს ვაჩვენებთ როგორ შეიძლება სხვადასხვა კონსტრუქცია ასე ჩვენ ჰაიტელებს მეტად დავეხმარებით როდესაც სამხედროები დაგვტოვებენ ცდით ჩვენ თვითონ ვიმუშაოთ, მაგრამ არ მგონია მათ გარეშე რამე გამოგვივიდეს. სულ კუნძულზე 1,300-მდე ამერიკელი სამხედრო იმყოფება. ჰაიტის ტერიტორიის მხოლოდ 3% დაფარულია ტყით, ფართოდ გავრცელებულია ნიადაგის ეროზია, რაც წყალდიდობასთან ბრძოლას ართულებს.